გამარჯობათ. მოგესალმებით ქალაქ ფოვიდან, სლოვაკეთიდან. მე ვიყოფები მაღაზია ლიდლთან და მინდა 10 ევროთ ვიყიდო რაღაც პროდუქტი და განახოთ რის იყიდვა შეიძლება, ვთქვათ 10 ევროთ მაღაზია ლიდლში. ეს არის დიდი პური და ღირს ევრო და 59. და ავიღეთ და დავჭრით ამ პურს. მეორე დავკეტავთ და აქ ავირჩევთ მილიმეტრს, ავირჩევთ 14 მილიმეტრი. შეიძლება მე ამოვიდეთ და აქ არის კვები. ეს იაკობს მონარქი. ღირს 4.59. ნესკაფე 200 გრამიანი 7.99. იყიდით აი კლასიკ 3.49. ვიყიდი ასევე ხორცს 3.99 ღირს, აი ეს ნაკერი. ერთსავს ამ ხორცს ვიყიდი კიდევ. აქ არის უკვე წვენები. აი ესეთი ენერგეტიკულია 39 ცენტი ღირს. ძალიან მომეწონა ეს ენერგეტიკული. და არის კიდე ჰილი, ესეც კარგია, მაგრამ ეს მომეწონა. უფრო მეტად. დავიღებ კიდევ ასეთ ფორთოხლის წვენს 29 ცენტი ღირს. კოკა-კოლა ლიტრანახევრიანი ეხლა ღირს ლარი და ევრო და 59 ცენტი, მაგრამ ეს არის ლიტრანახევრიანი. 2 ლიტრიანზე არის ფასტაკლება, 2.25-იანზე არის ფასტაკლება და ღირს 99 ცენტი. ეხლა ავიღებთ ამას. ასევე ამ ქალაქში დგას ძის ავტომატები და შეგიძლიათ მოიტანოთ ბოთლი და ჩამოასხათ ძე 80 ცენტი ღირს 1 ლიტრი. ასევე აქაც იყიდება ბოთლები. რამდენი ღირს? 20 ცენტი ღირს თუ 50 ცენტი? 50 ცენტი ღირს თუ ბოთლს აქ იყიდით. შუშისას და პლასტმასის ღირს 20 ცენტი. აი ეს ერთი ავტომატი აქ. აი 125 გრამი 10 ცენტი და ფასები წერია. ეს ავტომატები დგას აქ. ყველა პროდუქტის ფასს ვერ გადავიღებ და ყველა პროდუქტის ფასს ვერ დავდებ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ კვება საკმაოდ იაფიჯდება, როდესაც ხელფასი გაქვს ევროში. გამოდის, რომ შენ თვეში კვებაში გჭირდება დაახლოებით 200 ევრო. ეს თუ ნორმალურად იყოს, მე ვთვლი რომ ნორმალურად იყოსები და რაც მინდა იმას ვყიდულობ, 200 ევრო მეხარჯება თვეში. ვისაც შეუძლია, რომ ეხა მაკარონი ჭამოს ან რაღაცა ესეთი კვერცხი და ესეთი რაღაცები, იმათ უფრო იაფი დაუძლებათ, რა თქმა უნდა, მაგრამ სავარაუდოდ მაინც უნდა გათვალოთ, რომ 200 ევრო გჭირდებათ. ძალიან ბევრი კითხვებია, რომ მან მოვდივარ სლოვაკეთში და რამდენი დამჭირდება ფული დაახლოებით. გააჩნია სად მოხვდებით. თუ ხვდებით საერთო საცხოვრებელში, სადაც ქართველები არიან, იქ 200 ევრო აღარ გეყოფათ, რადგან შეიძლება ზოგს არ ქონდეს ფული, ზოგს ქონდეს, ზოგს არ ქონდეს, ამიტომ მოგიწევთ, ხა მარტო ხო ვერ დაჭდებით და მარტო ხო ვერ შეჭამთ, არა? მოგიწევთ ერთად იყიდოთ. მოხედავ, რომ სხვას არ აქვს საჭმელი, მშიერია, ფული არ აქვს,
ანუ ღორი ხო არა ხარო მარტო დაჭი დაჭამო, ანუ იმასაც უნდა უყიდო. ასე რომ ცოტა მეტი დაგეხარჯებათ. მე ამ ეტაპზე ვცხოვრობ მარტო, ანუ მარტო ვარ ოთახში და საერთოდ ქართველები საერთოდ არ არიან, სადაც მე ვარ. თუმცა მაინც 200 ევრომდე მაინც მეხარჯება. სიგარეტზე შეიძლება, სიგარეტში თუთუნს თუ ეწევით, საკმაოდ იაფიჯდება თუთუნიც. ანუ თუთუნს ეწევი თვეში სადღაც 80 ევროს თუთუნი მჭირდება. 80 ევროს თუთუნი და ეწევი დაახლოებით დღეში 3 პაჭკამდე სიგარეტს. თუ ერთ პაჭკას ეწევით, თქვათ სიგარეტით შეგიძლიათ იყიდოთ მაგალითად პირდაპირ ელემირის 4 ევრო და 20 ცენტი, ასე რომ თვეში სადღაც 140 ევრომდე 120 ევრომდე დაგეხარჯებათ პირდაპირ სიგარეტი რო იყიდოთ რა. მაგრამ ნუ გიჩვენოთ რომ თუთუნი მოწიოთ, ვინც წეველი ხართ. ვინც არა, ვიდეო საერთოდ არ მოწიოთ. სულ ეს იყო. ლიტლში საკმაოდ კაი ფასები არის, კიდევ აქ მაღაზიების ქსელი ბილა არის, მაღაზიების ქსელი კაუფლანდი და ტესკო. ტესკოში კაი ფასებია, კაუფლანდშიც ნორმალური, მაგრამ რომ რატომღაც მე უფრო ლიდლი მომეწონა ამ ქვეყანაში. ჩეხეთში მაგალითად მომწონდა ბილა ჩეხეთში, მაგრამ აქ ჯობია უკვე ლიდლი, რატომღაც უფრო მოერგო თანხის ხრივაც და ყველაფრის ხრივ. კარგი სიტუაცია უფრო ლიდლში. იმედია ამოწურე ეს კითხვები, რაც წამომსვლელებს აქვთ კვებასთან დაკავშირებით და გისურვებთ წარმატებებს. გამოიწერეთ ჩემი არხი, მოიწონეთ ჩემი ვიდეოები და მიყურეთ.